დღეს Prime House-ში. როგორ შეიძლება ასეთ რაღაც ადამიანს აუგოროს? Prime House-ში თაიას დილაც რემლებით დაიწყო. ხალხ მიკანკალებს და გუშნისათ რაღაცებს. და უნდა დიაბლოს საწაო. სიცოცხლეს გეუბნები და შენთვის გასაგები და ვიცი რა უნდა გადავლო. გახაბერის გადაცემის სტუმარი სოფია. აა, მის გამო ხარ ჩამოხვედი. სიყვარული მიყვარდა, მიყვარდა ან მთელი სულით, გულით და გალადი. აღმოაჩინე რომ იყო პარალელურ ურთიერთობაში და ეს ჩემი იდეალური სამყარო გაქრა. ჯარბი ცონა და სოფის ახალი ცხოვრება. სარკეში რომ ვიყურებდი საკუთარ თავს უტყოდი, იმიტომ რომ არ მომწონდა იმას, რასაც ვხედავ. ვინ გაიმარჯვა ლაიკ დისლაიკის ტკბილ ჩელენჯში? მეგობრებო, მზად ხართ? ზიკოს და მეჩანთეს კამათი სერიოზულ ჯგუფში გადაიზარდა. შენ მართლა ძალიან დაუკრეფავ და გადახვიდე. ძალიან დაუკრეფავ და გადახვიდე. არ გაბედო, აი მაგ სიტყვების დასახება შენ. შენ არ გითხავ რა გაბედო. ჩემ მიმართულებით რასიც. ჩემ მიმართულებით. ია, როგორი ხო ბიჭო, კამერაში როგორ გადასაღს აღწევი და რეალე ბიჭო, ეხა შენ ეხა ხარ და ხალი დაუკარგე. Prime House-ი დღეს საღამოს 11 საათზე.